1,902,000,000, 1,903,000,000, 1,904,000. კაი რა, ეხა შემაშლევინე რა, ეხა ეხლა უნდა დავიწყოთ თავიდან, ე. 1 2 რას აკეთებ? რა შევიდა ვარსკვლავებს ვითვლი? არა, არ დაითვალა ბიჭო. რატო არ დაითვალა? არ შეიძლება, მე ჭეჭები ამოგივა გიჟი ხო? ვაიმე! ე მე ჭეჭები არა ისა კიდე ე. ისე რა დროს ვარსკვლავებია? ისა მოიცადე შენა. აი იცადე. ვაიმე თამუნა ბაზანაში შედის. თამუნა ბაზანაში შედის. ვაიმე, ვაიმე. ვაიმე თამუნა აბაზანაში. ხო! მე ვარ ხო თამუნა, ხო? ხო. აბა, ხო. მაინც მარტო ხარ, ხო? კარი არ მიიკეტო, მაინც მარტო ხარ, კარი არ მიიკეტო, მაინც მარტო ხარ, კარი რატომ მიიკეტე? რა ხდება? ჰა? რა არის? არაფერი, ვანო პროფესორო, რა როგორ მიდის საქმეები? კარგად მიდის ვანო პროფესორო. მუშაობ, აბა, მუშაობ. ხო, მუშაობ. ხო, კარგია. ხო. რა ქენი აღმოაჩინე რამე? ახალი პლანეტა აღმოვაჩინე. რა პლანეტა? ახალი პლანეტა, მოდი. აი, უყურე როგორი არის, ესეთი არის ორი ცალი. ორი არის. რა ორი პლანეტა? ორი არის ესე მრგვალი. ჰა? ხო მაგარი ვარ. ჰა, ახალი პლანეტა, ჰა? ეი, შენ, ოი, დებილო შენა. შენ დებილო. პლანეტაა ბიჭო ეგა, პამელა ანდერსონია. ე შენ დებილი ესა. პლანეტების ისა თანმიმდევრობა ჩამატენე მიდი. ეხავე ვანო უფროსო? მიდი. აა, ვანო პროფესორ, ეხლავე. მერკური? მერკური. მერკური, პლუტონი. პლუტონი. ნეპტუნი. ნეპტუნი. ოი, გამარჯობა თქვა ბატონო ვენერა. სატურნი. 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 ვარსკვლავები. ვარსკვლავები. ცისარტყელა. ცისარტყელა. ზედა მთვარე. ზედა მთვარე. მღერის ყველა. ნანა ნენა. შენ დებილო შენ რა ჩაწყო. რა რა როშავ რაღაცეებს რა პლუტონზე რა ხდება მიდი ნახე. პლუტონზე? პლუტონზე არა, იუპიტერზე. იუპიტერზე. აჰა, იუპიტერი, იუპიტერი, იუპიტერი. აჰა. უი. უი, ვანო პროფესორო. გზები დაუგიათ. უი. გზები დაუგიათ, შეხედეთ. იქით. ვა, საღოლ? ხო. ბუში ჩადის ალბათ იქაც რა. რა? არავინ არ მიყურებს, ხო? ვინ იყო ესა? ისა, ის არის. რითი ერთობი შეუტვინო შენა, რითი ერთობი, მარტო ამით ყურებით გართობაც არ იცი ნორმალურად. რა, აი, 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 შეუნამუსო. გაიცი იქით? რა იცი შენ გართობის, აი ყურე ახლა. ეჰე, ესე? ესე? რას აკეთებ ვანო პროფესორო? დაიცა. გამარჯობათ ბატონო კოკა. გიყურებთ ეხლა ჩვენ. ძალიან მოგვწონს თქვენი გადაცემა, სულ გბალეშიკობთ. მთელი ობსერვატორია გვერდში გიდგას. ნახვამდის, აჰა. მომიკი. ხო, ხო. უტვინო ხარ რა, არის არც იცის არაფერი. უტვინო კი არა. მიდი. უი, უი. რა არის? პრეზიდენტის ესკორტი მივიდა აეროპორტში. ვა, მერე. ხო, აი, აი, ავიდა თვითმფრინავში და უი, გაფრინდნენ. გაფრინდნენ. უი, ჩამოფრინდნენ, უი, ჩამოფრინდნენ. უი, ისევე გაფრინდნენ, ისევე გაფრინდნენ. უი, ჩამოფრინდა უკვე, მოიცა, კიდე მიდის. დაიცა ბიჭო, დაიცა, დაიცა, მაგის დევნაში ოთხი ტელესკოპი მაქვს გატეხილი. ეს ერთი გადამრჩა, დაიცა რა ეხლა. შენ არ მოშალო შენ რა. ბოდიში რა, ბოდიში. რა გინდა, რა გინდა, რა გინდა? ვინ არის ესა კაცი? ერთი წუთი. სადა კამას? აჰა. ორი კვირა ამ იხვს დავდებ. აჰა, გეტი რა, ბოდიში რა. ბოდიში. რა არის ესა, ვინ იყო? ის არის კაცო? მეზობელია ერთი. ყველა აქ უნდა მოვიდეს ხოლმე რა იყო ვერ გავი ყველა რო არ შემოაჩვიო. ისე ვანო პროფესორო რაღაც მარსზე რო ის ქონდათ რა ქვია? დაჩა. ხო რა არის? დაჩა რო ქონდათ მარსზე. რატო აღარ მიდიხართ იქ? რატო აღარ დადიხართ? რა მინდა ჰაერი იქ არ არის არაფერი, წყალი იქ არ არის. ვედრებით ამ ქონდა ხოლმე წყალი კაცო. დაგრძელებული მაქვს ხელები. გაიწი ვანო პროფესორო, აი. რა ხდება რა? მეტეორიტი მოდის, მეტეორიტი მოდის. მეტეორიტი მოდის? ხო, აი. შემახედე, გადი იქ. ნახე, ნახე. გადი იქ. მიდი. ვერ ავხედავ, ვერ ავხედავ. როგორ ვერ ახედავ, მოდის. ვერ გავუკეთე მიდი იქით. ვა! ხედავ? ო, კარგია. ხო. ხო, 1-2 მილიონი წელი კი უნდა ამას აქ მოსვლამდე და ეხლა მანამდე კი ვიცოცხლებთ. ხო, რა გვენაღვლება რა. მიდი ერთი გლდანში დენი თუ არის ნახე აბა. გლდანში დენი თუ არის ნახე. გლდანი ესე ჩემ ქაქთან მუხე ა შუაშია გლდანი მაინც. აი, ეს გავუკეთე. მოძვრა. უი, მოსულა! მოვიდა? მოვიდა! მოსულია გლდანში დენი უფროსო პროფესორო. სახლში შევიხედო საჭმელი თუ დატოვეს რამე. საათი რომელი 10-ია უკვე ბიჭო. შესვენების დრო არის უკვე 10 საათია ხო კაცო. ტელევიზორი დამჩენია ჩართული. უი! აი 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 აი. უი შაბათი შოუ იწყება ბიჭო. შეოჩუღე. აჰა, ჩაიხედე. უი მე შაბათი.